გამარჯობა, მე ვარ ნინო ხაჩიძე, თქვენ უყურებთ ჩემს ვიდეო ბლოგს YouTube-ის ჩემს ავეიარზე. დღეს ჩემი სტუმარი არის ირაკლი გოგავა და მე მასთან ერთად ვისაუბრეთ ამერიკის შეერთებული შტატების არჩევნებზე. მოგეხსენებათ, რომ საპრეზიდენტო არჩევნები ჩატარდა, თუმცა არა მხოლოდ საპრეზიდენტო, მაგრამ აქ მთავარი მოვლენა და მთავარი მომენტი მაინც საპრეზიდენტო არჩევნებია და მისი შედეგი, საბოლოო შედეგი ჯერჯერობით ცნობილი არ არის, იმიტომ რომ მხარეები არეთანხმებიან ერთმანეთის მიერ აღებულ ხმებს და პრინციპში ალბათ პირველად ამერიკის შეერთებული შტატების ისტორიაში საარჩევნო სისტემაში შეიტანეს რიჩვი თვალსაზრისით, რომ ლაპარაკი არის გაყალბებებზე და პრინციპში ამან შეიძლება ითქვა ჩემი აზრით ეჩ ქვეშ და დარტყმის ქვეშ დააყენოს საერთოდ დემოკრატიული მართველობის ფორმა იმ თვალსაზრისით, რომ ამერიკის შეერთებული შტატები ყოველთვის მიიჩნეოდა სამაგალითო დემოკრატია, დემოკრატიის აკვნად და აღმოჩნდა, რომ ეს სისტემაც არ არის სრულყოფილი, თუმცა ჩერჩილის ცნობილი გამონათქვამია, რომ დემოკრატიაზე უკეთესი უბრალოდკაცობრიობას არაფერი გამოუგონია, თორემ ეს არ არის მართლობის იდეალური ფორმა. შეიძლება უბრალოდ ჩვენ ამ შემთხვევას და გვაქვს საქმე და ეს ხდება ახლა ჩვენ თვალწინ, მაგრამ მეორე მხრივ ფაქტია, რომ ის პროცესი, რაც ხდება ამერიკის შეერთებულ შტატებში, ნებისმიერ უნებლის გავლენას ახდენს დანარჩენ მსოფლიოზე, ამიტომ ჩვენთვისაც ძალიან საინტერესოა, რა პროცესი მიმდინარეობს იქ და ირაკლი გოგავა დაწვრილებით გვიამბობს იმის შესახებ, რა მდგომარეობა ამჟამად და როგორ შეიძლება განვითარდეს მოვლენები ამერიკის შეერთებულ შტატებში. რა ხდება ამჯერად, მხარეების პოზიციები როგორი არის და მათი მომხრეების? მოგესალმებით ნინო, მადლობა მოწვევისთვის. შეერთებულ შტატებში კვლავ გაურკვეველი სიტუაციაა, ვერ ხერხდება გამარჯვებულის გამოვლენა. მართალია მედია მიჩქარა და უკვე თავისი გემოვნების მიხედვით დაასახელა გამარჯვებული და მას უწოდა სავარაუდო გამარჯვებული, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ ფორმალურად არის უკვე გამოვლენილი. ჩვენ ვიცით, რომ ამერიკას უნიკალური საარჩევნო სისტემა აქვს, იქ არის ეს ობა ირჩევს ხმოსნებს შტატების კვოტების მიხედვით, შემდეგ საარჩევნო კოლეგიაში იკრიბება ცალკეული შტატების მიერ არჩეული ჯამში 538 ხმოსანი და სწორედ ეს ხმოსნები ირჩევენ ამერიკის პრეზიდენტს. დღესდღეობით მთელი აი 200 წლის განმავლობაში სისტემა მე ადრე წლების წინათ გავაკეთე მასალა და რო დაინერგა და ამიტომ ზოგჯერ არაადეკვატურადაც ჩანს, ხო, ამ შტატს რატო ყავს ამდენი ხმოსანი, იმ შტატს იმდენი ხმოსანი, იმიტომ რომ იმ ის რეალობა პირდაპირ გადმოტანილია. ხო არ მეშლება? კი ბატონო, აქ ესეთი სისტემა ორსაფეხურიანი არის გაკეთებული თავის დროზე მამა დამფუძნებლების მიერ, სწორედ იმიტომ, რომ ხაზი გაესვას ამერიკის სახელმწიფო ზრაობას. ეხლა ჩვენ ვამბობთ ამერიკის შეერთებული შტატები, ასე უწოდებთ ამ სახელმწიფოს, მაგრამ სწორად რო გადავთარგმნოთ გრამატიკულად, მას ეწოდება ამერიკის გაერთიანებული სახელმწიფოები. თითოეული შტატი, ეს არის ცალკე აღებული სახელმწიფო, რომელიც არის ამერიკის შეერთებული შტატების კავშირში. თავის დროზე ასე ჩამოყალიბდა. ამიტომ ეს ორსაფეხურიანი საარჩევნო სისტემა და პლუს ამას ორპალატიანი პარლამენტი, ეს მათ შორის შტატში და მათ შორის ფედერალურ დონეზე, ეს ხაზს უსმევს და აქცენტს აკეთებს შტატების წონაზე და შტატების გავლენაზე და მნიშვნელობაზე. და სწორედ ამიტომ არის დღესდღეობით ვერც ერთმა კანდიდატმა გამარჯვებისთვის საჭირო 250 ხმოსანის ხმა ვერ მოიპოვა. მიმდინარეობს რამდენიმე შტატში, უფრო სწორად 6 თუ 7 შტატში დავა, ძირითადად 6 შტატია და ასევე ნიუ-ჰემფშირი და მეინშიც მიდის, იქ რაღაც საჩივრები არის, ბევრ შტატშია საჩივრები შეტანილი განსაკუთრებით ტრამპის მხრიდან, მაგრამ რეალური ფოკუსირებული დავა, სისტემური დავები მიმდინარეობს 6 შტატის გარშემო. ეს შტატები გახლავთ: ვისკონსინი, მიჩიგანი, პენსილვანია, ჯორჯია, არიზონა და ნევადა. ეხლა გრაფიკი როგორ იქნება ეს ყველაფერი, მაგალითად ჩვენ შეგვიძლია შევადაროთ 2000 წელს დემოკრატ ალბერტ გორსა და რესპუბლიკელ ჯორჯ ბუშს უცხო შორის, როდესაც იყო საპრეზიდენტო არჩევნები, მედიამ გამოაცხადა ალბერტ გორი გამარჯვებულად. შემდეგ ბუშის მხარემ დაიწყო დავა და 27 დღის შემდეგ მედიამ გამოაცხადა ჯორჯ ბუში გამარჯვებულად, იმიტომ რომ ფლორიდაში მოხდა გადათვლა და უზენაესმა სასამართლომ, ასე ვთქვათ, მიაკუთვნა გამარჯვება ჯორჯ ბუშს. დიდი ალბათობით ეს ვარიანტი შეიძლება გათამაშდეს ახლაც.
ვინაიდან თუ 6 შტატს დავობს მოქმედი პრეზიდენტი დონალდ ტრამპი, სავსებით შესაძლებელია რამდენიმე სცენარით განვითარდეს მოვლენა. პირველი ის, რომ მას სასამართლოებმა დაუშვათ მისი საჩივრები და აკმაყოფილონ ცნონიკ, არ ვიცი ახლა დაყავდა არ გაყავდა, ამას ჩვენ აქედან ვერ ვიტყვით, მაგრამ თუ სასამართლომ ცნო, რომ გაყავდა და მიაკუთვნა გამარჯვება დონალდ ტრამპს, დონალდ ტრამპი დაიწერს ამ ხმოსნების ხმებს, რა თქმა უნდა, ხო? და თუმცა არსებობს კიდევ ორი სხვა ვარიანტი, როგორც შეიძლება ჩვენ ველოდოთ მოვლენათა განვითარებას შეერთებულ შტატებში. პირველი ვარიანტი, ეს გახლავთ ვარიანტი, როდესაც შტატები, ესე იგი სასამართლო გამოაცხადებს, რომ იმდენად არის არეული სიტუაცია კონკრეტულ შტატში არჩევნების დროს, რომ ვერ ხერხდება რეალურად გამარჯვებულის გამოვლენა. ამ შემთხვევაში აი ვერ ხერხდება ახლა, ნუ დავუშვათ თუ არის ჩაყრილი ახლა მაგალითად ტრამპის ადვოკატი რუდი ჯულიანი ამბობს, რომ 634,000 ხმა პენსილვანიაში უკანონო ჩაყრილი, ხო? მაგრამ შესაძლებელია, რომ ვერ დასტურდებოდეს ამ ხმების უკანონობა ან კანონიერება. ამ შემთხვევაში მოსამართლეს თავისუფლად შეუძლია თქვას, რომ მე ესე ვაუქვ საერთოდ შტატის არჩევნების შედეგებს. ანუ შტატი დარჩება არჩევნების გარეშე. ეხლა ამ შემთხვევაში არ ტარდება? არა, თავიდან ატარდება არჩევნები, ის შტატი გაუქმდება, მაგრამ ამერიკის კონსტიტუციაში არის გაწერილი აბსოლუტურად თითქმის ყველა ვარიანტი მოვლენთა განვითარების. ასეთ შემთხვევაში, მაგალითად, თუ გააუქმეს მიჩიგანის შტატის არჩევნები, ამ შემთხვევაში მიჩიგანის კონსტიტუციაში წერია, რომ ხმოსნებს საარჩევნო კოლეგიაში ირჩევს შტატის კონგრესი. ხო, უბრალოდ შტატის კონგრესი ტრადიციის მიხედვით ირჩევს საყოველთაო არჩევნების შედეგების მიხედვით, თორე ის საყოველთაო არჩევნები პრინციპში არ არის აუცილებელი. შტატის კონგრესს შეუძლია დანიშნოს ხმოსნები. იგივე პენსილვანიაში, იგივე ჯორჯიაში, არიზონაში, ნევადაში და ასე შემდეგ. ეხლა ნახოთ რა ხდება. ამ 6 შტატში, სადაც მიდის სამართლებრივი დავები, 6-დან 5-ში ნევადის გარდა ყველგან ადგილობრივი შტატის კონგრესი, ადგილობრივი კონგრესში უმრავლესობა ყავთ რესპუბლიკები. წარმოვიდგინოთ ესეთი სიტუაცია, როდესაც მოსამართლემ, უზენაეს სასამართლოს მოსამართლემ, შტატის თუ ფედერალურის, გააკეთა განცხადება, რომ თქვენ პოლიტიკოსებმა, ესე იგი, აქ აურდაურიეთ ყველაფერი, მე ამაში ვერ გავერკვევი, საერთოდ ვაუქვებ ამ 6 შტატის არჩევნებს. ასეთ შემთხვევაში მოხდება რა? მოხდება ის, რომ შტატის, ამ შტატების კონგრესები დანიშნავენ ხმოსნებს. ეხლა როგორ დანიშნავენ? უმრავლესობა ამ 6 შტატიდან 5-ში აქვს რესპუბლიკელებს ადგილობრივ კონგრესებში. შესაბამისად, რესპუბლიკელი ხმოსნები დანიშნებიან ანუ ტრამპის სასარგებლოდ. და დიდი ალბათობით დონალდ ტრამპი მოაგროვებს გამარჯვებისთვის საჭირო 250 ხმოსნის ხმას. ეს ხმოსნები იყრებებიან 14 დეკემბერს. ესეთია ტრადიცია, ან აგვისტოს დეკემბრის შუა რიცხვებში. საერთო ჯამში სასამართლოების მთელი ეს საფეხურები, იქ არის საგრაფო სასამართლო, ადგილობრივი უზენაეს სასამართლო შტატის, მერე ფედერალური უზენაეს სასამართლო, ეს ყველაფერი უნდა მორჩეს წესით 8 დეკემბრამდე. ანუ 8 დეკემბრისთვის უკვე შტატებმა უნდა დაასახელონ თავისი ხმოსნები. ან არჩევნების საფუძველზე, ან თუ მოსამართლემ გააუქმა არჩევნები და არ მიიჩნია, რომ ის გამოხატავს საერთოდ რომელიმე აზრს, ამ შემთხვევაში კონგრესები დანიშნავენ, შტატის კონგრესები ხმოსნებს. უპირატესობა ვის აქვს, გითხარით? ეხლა ეს ერთი ვარიანტი და ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ეხლა დონალდ ტრამპს უპირატესობა აქვს და იქნება არჩეული. არის მეორე ვარიანტი კიდევ. ეს არის შემთხვევა, როდესაც შტატის კონგრესმა არ მოინდომა დაუშვათ ხმოსნის არჩევა, არ მოინდომა ან ვერ მოინდომა, ხო? ამ შემთხვევაში გამოდის, რომ შეიქმნება ისეთი სიტუაცია, რომ 250 ხმოსანს, ანუ უმრავლესობას, რომელიც საჭიროა მინიმუმ, რომ პრეზიდენტი არჩეული იქნეს საარჩევნო კოლეგიის საბჭოს ხდომაზე, კოლეგიის ხდომაზე, ვერ აგროვებს ვერც ერთი კანდიდატი. ამერიკის კონსტიტუციაში ეს ვარიანტიც არის გაწერილი. ასეთ შემთხვევაში ამერიკის პრეზიდენტს აირჩევს ფედერალური კონგრესი, ანუ მთავარი კონგრესი, შეერთებული შტატების კონგრესი, ოღონდ პრეზიდენტს ირჩევს ქვედა პალატა, ანუ წარმომადგენლობათა პალატა, წარმომადგენელთა პალატა,
ხოლო ვიცე-პრეზიდენტს ირჩევს სენატი. ეხლა რა ხდება ამ ორ პალატაში? სენატში ეხლა მარტივია უმრავლესობა აქვს რესპუბლიკურ პარტიას დღეს, ხოლო ქვედა პალატაში, წარმომადგენელთა პალატაში უმრავლესობა აქვს დემოკრატებს. თუმცა კონსტიტუცია განსაზღვრავს შეერთებული შტატების პრეზიდენტის არჩევის წესს სულ სხვანაირად, ვიდრე ეს უბრალო უმრავლესობაა. ანუ პრეზიდენტის არჩევა არ ხდება სიითი შემადგენლობის უმრავლესობით, არამედ ხდება შტატების პრინციპით, ერთი შტატი, ერთი ხმა. რას ნიშნავს ეს? მაყურებლისთვისაც გასაგები რომ იყოს, ეს ნიშნავს, რომ შტატის დელეგაცია ცალკე ოთახში იკრიბება კონგრესმენები ყველა ერთად და კენჭს უყრიან ამ ორი კანდიდატებიდან ერთ-ერთს, ბაიდენი, ტრამპი, ხო, რომელსაც დაუჭერენ მხარს შტატის ხმა, უმრავლესობა რომელსაც დაუჭერენ. ხო, იქ უბრალო უმრავლესობა. აი, თუ ასეთი კენჭის ხმა დადგება შეერთებული შტატების კონგრესში, ამ შემთხვევაში ასევე რესპუბლიკელებს აქვთ უპირატესობა 26-24-ზე. ანუ 26 შტატის ხმას მიიღებენ დღევანდელი მდგომარეობით ტრამპი, რესპუბლიკელები, 24-ისას დემოკრატები. მოკლედ, ყველა სამართლებრივი გზა და ლოგიკურად მივყევართ იმისკენ, რომ ტრამპს აქვს უპირატესობა. ეხლა რეალურად რომ ვთქვათ, ეხლა ეს რაც მოხდა ამ არჩევნებზე, ხო, ეს დომინიონის ხმის მისაცემი მანქანები, რომელიც ტრამპის ხმებს გადაწერდა ბაიდენზე, ასევე ამ მანქანების პროგრამული უზრუნველყოფა, ეგრეთ წოდებული სმარტმატიკის პროგრამული უზრუნველყოფა, ეს ყველაფერი ცნობილი იყო. ჩემთვის იყო ცნობილი რამდენიმე წლის წინ, მაგალითად, რომ კომპანია სმარტმატიკი, რომელიც პროგრამულ უზრუნველყოფას უკეთებდა, მისი ერთ-ერთი მესვეური იყო ჯორჯ სოროსის საინვესტიციო, ლონდონში მდებარე საინვესტიციო ფონდის ვიცე-პრეზიდენტი ლორდი ბრაუნი. ეს მე ვიცოდი და ხა ცხადია, რომ ტრამპის გუნდმა ზედმიწევნით იცის ეს ყველაფერი, ხო? გარდა ამისა, ეს არის პრობლემები, ეს პოსტით გაგზავნილი ბიულეტენები 80 მილიონი ბიულეტენი თუ მეტი, მე მგონი, გაიგზავნა პოსტით. და ეს ბიულეტენები იყო ამ შეიძლება ბიულეტენები მილიონობით ამერიკის ქუჩებში და საპოსტო ყუთებში, ხო? აქაც არის, იცოდნენ ტრამპის გუნდმა, იცოდა რომ არის ეს საჯილდოება გახდებოდა და აქაც იქნა მიღებული შესაბამისი დაცვის მექანიზმები ჩადებული. ამიტომ მე ახლა ვფიქრობ, რომ რეალურად ანალიზი რომ გავაკეთო შექმნილი სიტუაციის, ტრამპის გუნდმა იცოდა რას უნდა, რა მოლოდინი უნდა ქონოდა ოპონენტისგან, მაგრამ შეყვნენ ამ თამაში და ერთგვარი ტრამპის გამბიტის გათამაშება მიმდინარეობს, რომლისგანაც რეალურად ყველა გზა, ყველა სამართლებრივი გზა ტრამპს მიიყვანს წარმატებამდე. ეხლა თეორიულად რო შევაფასოთ, არის სამი ვარიანტი, როგორ შეიძლება ტრამპმა წააგოს ეს თამაში, ხო? ყველაფერი არის შესაძლებელი. პირველი ვარიანტი არის, რომ უბრალოდ ფიზიკურად გარდაიცვალოს ადამიანი და ეს ერთი. მეორე არის, რომ თვითონ აღიაროს მარცხი, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ბაიდენი გამოცხადდება გამარჯვებულად და გახდება პრეზიდენტი. და მესამე ვარიანტია, ამერიკის ფედერალური უზენაესი სასამართლომ უგანოს ტრამპს, უგანოს თავშოთ ჭეშმარიტებას და მხარი დაუჭიროს ბაიდენის და დემოკრატების პოზიციას. თუმცა ეს ბოლო ვარიანტი ნაკლებად პერსპექტიული მეჩვენება. სასამართლოში ძალები როგორ არის გადანაწილებული ტრამპის და ბაიდენის მხარდამჭერი სიმპატია ანტიპატიის თვალსაზრისით, თუ ამას არ აქვს მნიშვნელობა? ამას უდიდესი მნიშვნელობა აქვს. უზენაეს სასამართლოში და საერთოდ ამერიკაში მოსამართლეების არჩევა ხდება იდეოლოგიური პლატფორმის მიხედვით, ესე იგი, ნუ რესპუბლიკელს და დემოკრატს ლათარ ეძახიან, მაგრამ ეძახიან, რომ ეს არის კონსერვატორი მოსამართლე, ეს არის ლიბერალი მოსამართლე, პროგრესული მოსამართლე შეიძლება. დღე ამერიკის ფედერალურ უზენაეს სასამართლოში სულ ჯამში არის 9 მუდმივი წევრი, რომელიც ირჩევა სიცოცხლის ბოლომდე. ამ 9-დან 6 არის კონსერვატორი, ანუ რესპუბლიკელების მომხრე, უნდა ვიგულისხმოთ, და 3 ლიბერალი. განსაკუთრებული მნიშვნელობა ჰქონდა უზენაესი სასამართლოს დაკომპლექტებას და ორი წლის წინ ტრამპის გუნდმა მოახერხა, რომ დანიშნეს უზენაესი სასამართლოს მოსამართლედ ბატონი კავანო და სულ ახლახანს დანიშნეს ქალბატონი ბარეტი.
ეს ორი დანიშნვა იყო ძალიან მნიშვნელოვანი, ვინაიდან უზენაეს სასამართლოს ფაქტიურად ჩვენთან როგორც არის საკონსტიტუციო სასამართლო ბოლო ინსტანცია ჭეშმარიტების დადგენის, იგივე ფუნქციები აქვს უფრო მეტიც ალბათ ამერიკის შეერთებულ შტატებში. ამიტომ მათი და უშუალოდ იქ დემოკრატების მხარეს კოჭის გაგურება მე ნაკლებად სავარაუდო მირჩევნია. სხვა რეალურ ვარიანტს და გზას, მაგალითად ბაიდენისთვის, რომ გახდეს შეერთებული შტატების ოფიციალურად გამარჯვებული პრეზიდენტი, მე პირადად ვერ ხედავ. და აი მედია აღნიშნეთ, რომ მედიამ გამოაცხადა გამარჯვებულად ბაიდენი, ისევე როგორც 2000 წლის მაგალითი მოიტანეთ ბუშის ოპონენტი. მედია რის საფუძველზე აცხადებს? რაღაც საფუძველი ხომ უნდა ქონდეს? რა არა მოგონილი, არა მოგონილი, რეალური, არა რეალური, ხო არის საფუძველი? ჩვენ ვნახეთ ხო სხვადასხვა ფოტოები, აი ხმის დათვლის, რომ თითქოს ბაიდენს უფრო მეტმა ხმოსამა მისახმა და მან გადალახა ის კრიტიკული ზღვარი რაოდენობა ხმოსნების, რომლის შემდეგ უკვე გარანტირებულად კანდიდატი ხდება ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი. ეს მონაცემები საიდან მოდის და მედიაც რას ეყრდნობოდა, როცა ასეთ წინასწარ განაცხადს აკეთებდა? Ну, პირველი რიგში უნდა ვთქვა ის, რომ საერთოდ ლიბერალური წრეები უკვე აწყლებულებია ცდილობენ 90-იან წლებიდან ცდილობენ მსოფლიო მასშტაბით მედია აქტივების ხელში ჩაგდებას და ეს მას წარმატებით გამოზდით. ეს არ ეხება მხოლოდ ამერიკულ მედიას, ეს ეხება ევროპაში, მსოფლიოში, მათ შორის საქართველოში. ამერიკის შეერთებულ შტატებში მეინსტრიმული, ეგრეთ წოდებული მეინსტრიმული მედიის 90%, ეს არის აბსოლუტურად ლიბერალური და ტრანსნაციონალური კაპიტალის ამწრეების ხელში. Fox News-ი უთმობდა გარკვეულწილად ეთერს ტრამპს საარჩევნო კამპანიის დროს, მაგრამ ისიც მხოლოდ ნაწილობრივ. ეხლა იყო რაღაც პრო-ტრამპისტული წამყვანები და გადაცემები, მაგრამ იყო ასევე ანტიტრამპისტული გადაცემები, ანუ ედგვარი ბალანსის ვარიანტი. ამ მედიას, რა თქმა უნდა, ყავს თავისი მფლობელი, ხო? მფლობელს აქვს თავისი ინტერესები, ბიზნეს ინტერესები და პოლიტიკური ინტერესები. ეს ინტერესები ეხლა არის ტრამპის წინააღმდეგ გაერთიანებული და შესაბამისად მედიაც ასრულებს თავისი მფლობელების შეკვეთას. ეხლა თვითონ ფორმა, როგორც გამოაცხადეს ბაიდენი გამარჯვებულად, ეს არის სავარაუდო გამარჯვებული, შესაძლო გამარჯვებული, აი ასე მოიხსენიებენ. თუმცა ამან გამოიწვია ერთგვარი დომინოს პრინციპით ის, რომ უცხოეთის ქვეყნების ლიდერებმა მიულოცეს. ეხლა საერთოდ ქვეყნის ლიდერები, როგორც წესი, უჭკუო ხალხი არ არის და აქაც შეიძლება სეგრეგაცია გავაკეთოთ, ესე იგი ძირითადად მიულოცა იმ ხალხმა, ვისაც პრინციპში არ უნდა, რომ ტრამპი კვლავ დარჩეს ამერიკის შეერთებულ შტატების პრეზიდენტად, ხო? ბევრმა ქვეყანამ ახლა მხედველურია ეს დამოკიდებული, იმიტომ რომ ვაიდა დარჩა, რასაც ჭირიოა, რომ მაინდა მე საჯაროდ გამოხატო, როცა პოლიტიკოსი ხარ, შეიძლება დამოკიდებულება. გეთახმებით, ჯობია ამ დროს ყოველთვის თავი შეიკავა. ეხლა მაგალითად ჩვენ ვიცით იმის მაგალითი გვაქვს, რომ ამერიკის შეერთებული შტატების შიდა პოლიტიკურ საქმეებში ჩარევა კარგს არაფერს არ მოიტანს და ამის მაგალითი არის 2008 წელს სააკაშვილის ჩარევა, მაგალითად მაკენის სასარგებლოდ, ეს ერთი, და მეორე პეტრე პოროშენკოს ჩარევა იმის ბაიდენის სასარგებლოდ, ბოლო ხიბოდიში ხილარი კლინტონის სასარგებლოდ, ხო? ამიტომ რა თქმა უნდა, ჯობია რომ თავი შეიკავო და ბერმა მაგალითად ისლამური სახელმწიფოების აბსოლუტურ უმრავლესობამ საერთოდ თავი შეიკავა, ბრაზილიის პრეზიდენტმა თავი შეიკავა, რუსეთის პრეზიდენტმა თავი შეიკავა, ჩინეთის პრეზიდენტმა დიდი ხანი თავი შეიკავა ჩინეთის სახელმწიფომ და არც მიულოცია სიძინპინს, მაგრამ განცხადება გააკეთა საგარეო საქმეთა სამინისტრომ. ძირითადად ესეთი ლიბერალურ გლობალისტურ პროექტებში მონაწილე სახელმწიფოების ლიდერებმა მიულოცეს, თუმცა იმათმაც, აი პოლონეთის პრეზიდენტმა ჭკუა იხმარა და წარმატებული საარჩევნო კამპანია მიულოცა მაგალითად. იგივე გააკეთა უნგრეთის ლიდერმა ვიქტორ ორბანმა. Ну, სხვადასხვა თემებია, თუ მაი პომპეონ გააკეთა ძალიან კარგი განსხვავება, ეხლა თუ სოფლიო ლიდერი მას კითხეს ჟურნალისტებმა, რომ აი ბევრი ლიდერი, ზოგი ლიდერი უულოცავსო ბაიდენსო და თქვენ რას ფიქრობთო? Ну, მე ვფიქრობ, რომ ეხლა უბრალოდ გაუმარჯოს თუ ეთქვე, ანუ მაგალითად პრობლემას ვერ ხედავ, მაგრამ ჯერჯერობით ოფიციალურად არაფერი არ არის ცნობილი პომპეო, ну, ხვალ გვესტუმრება საქართველოს სხვათა შორის ამერიკის საფუძვლიანი.
ხშია და რა არის აქ საინტერესო ორდონიანი საარჩევნო სისტემა არის თან ეს ორდონიანი საარჩევნო სისტემა დამფუძნებელი აი თავადაც აღნიშნე დამფუძნებელი მამების მიერ არის შემოღებული გათვლილი არის მეც როდესაც მასალა დავწერე ამის შესახებ და დეტალურად გავეცანი გამოოცა ყველა ვარიანტი ყველაფერი არის გათვლილი და ნაწინასწარმეტყველები რა გაუთვალისწინებელი შეიძლება მოხდეს და ამან იმუშავა ორ საუკუნეზე მეტი ხნის განმავლობაში უზადოდ ეს მართლა ძალიან მიღწევა ამის შემდეგაც რომ ვერ იმუშავოს უზადოდ უკვე მიღწევა არის იმიტომ რომ ფაქტობრივად სულ სხვადასხვა ტიპის ეპოქაზე გათვლით არა მაშინ მონათლობელობა იყო და ახლა ციფრული ტექნოლოგიებია და საყოველთაო თანასწორობაზე და გამოხატვის თავისუფლებად ლამის გინებაც იქცა და მიუხედავად ამის აი მაშინ მიღებული ახლაც მუშაობს რამდენად დიდი შრომა და როგორი დიდი ხედვა არის ამაში ჩადებული მაგრამ რატომ ვამბობ ახლა ამას? მიუხედავად ამისა, იმართება მომხრეთა ნუ დავარქვათ ასე აქციები, მიტინგები, ნუ ჩვენებურა ჩვენთვის გასაგებად. მხარდამჭერები, ეს რისთვის არის აუცილებელი? ამას შეუძლია ჩვენ ნახეთ ხო რუშე ეს მსურე თავყრელობა ტრამპის მხარდამჭერების და საკმაოდ ამბეშტავი რაოდენობა, თუმცა ამერიკის შეერთებული შტატების მოსახლეობაში ამბეშტავია 323 მილიონი ადამიანი და ამდენად ამ ფონზე ეს არ არის ძალიან ბევრი, მაგრამ აი ძალიან ბევრია. რა როლს ასრულებს მხარდამჭერების გამოსვლა აი ამ ტიპის ანუ აქციებს, რა გავლენა აქვს თვითონ აი ამ არჩევნებზე, რა გავლენა შეიძლება იქონიოს? კი ბატონო, კარგი შეკითხვაა. ახლა 14 ნოემბრის აქცია, ტრამპის მომხრეთა აქცია, უნდა ვიცოდეთ, რომ ეს იყო თვითორგანიზებული აქცია. ტრამპს არ მოუწოდებია არავისთვის, რომ გამოდით და ყარი დამიჭირეთ. არც რესპუბლიკურ პარტიას არ უმუშავია მობილიზაციაზე თავისი მომხრეების შტატებიდან. ეს იყო გარკვეული ესეთი საინიციატივო ჯგუფების თვით შემოქმედება და მე რომ ნახე გავეცანი სტატისტიკას, ის მოედანი ეგრეთ წოდებული Freedom Plaza, ანუ თავისუფლების პლაზა, არის 80000 კვადრატული მეტრი. საკმაოდ მაღალი სიმჭიდროვით იდგა ხალხი. დიახ, და ჰარვარდის ფორმულით რო დავთვალოთ, თუ არსებობს თუ კოლუმბიის უნივერსიტეტის ფორმულა, ითვლება რომ ჭიდრო აქციას 3-4 კაცი, ანუ მინიმალურ 3 რო დავთვალოთ კვადრატულ მეტრზე, გამოდის რომ ერთ პიკის დროს 240000 ადამიანი იდგა. ეს ვაშინგტონისთვისაც დიდი აქცია გამოდის. ხო, საერთო ჯამში მილიონამდე მონაწილეს თვლიან თვითონ ტრამპის მომხრეები, მაგრამ ნუ არ იყო პატარა აქცია იმის კვალობაზე, რომ ეს იყო თვით ორგანიზებული და თავისი ხარჯებით ჩამოვიდა, არც დაფინანსება იყო არანაირი და თავისი ხარჯით ჩამოვიდა ენთუზიასტები და აქტივისტები. ხალხის მხარდაჭერას აქვს დიდი მნიშვნელობა, იმიტომ რომ ახლა რო გადავხედოთ, ხო, ვინ უჭერს მხარეს, ესე იგი ტრამპის წინააღმდეგ არის აბსოლუტურად ყველა, გარდა ხალხისა. ძალიან დიდია ეს ეგრეთ წოდებული ამერიკული საშუალო ამერიკული საშუალო სტატისტიკური ამერიკელი. კი, საშუალო სტატისტიკური რაიონის ამერიკელი, ფერფერები, ძველი ამერიკას, ესე იგი, ხო, აუთენტური ამერიკა თუ შეიძლება ასე იყოს. ესა და ნუ პოლიცია და ძალოვანი სტრუქტურები, ხო, პოლიციაში 80%-ზე მეტი აქვს ხარდაჭერა, ჯარში, არმიის პირად შემადგენლობაში 90%-ზე მეტი აქვს ხარდაჭერა, იგივე აქვს ეროვნულ გვარდიაში. და აი ძალოვნების პირადი შემადგენლობა და ხალხი, ეს არის მისი მთელი აქტივი, ხო? ну, რა თქმა უნდა, ახლა ვიღაც მდიდრების უჭერენ ხარს და უფინანსებენ რაღაც აქტივობებს, ეს ამის გარეშეც არ არის, ახლა მე მახსოვს, რომ დაახლოებით 200-მდე მილიარდერია შეერთებულ შტატებში და თითქმის ნახევარი ტრამპს უჭერს ხარს და ეხმარებოდა მას ფინანსურად საარჩევნო კამპანიის დროს. ხალხი უდაოთ ახლა ჩვენ რომ ვნახოთ მე გუშინ 14 ნოემბრის აქცია, ტრამპის მომხრეების აქცია, მაგალითად რამდენჯერმე მეტი იყო ვიდრე ჯო ბაიდენის ყველა საარჩევნო შეხვედრა ერთად აღებული. მე ხედავ უყურებდი ბაიდენის საარჩევნო შეხვედრებს და ახლა 300-400-500 კაცი ესწრებოდა ხოლმე. საშუალოდ ეს ზოგ შემთხვევაში ამდენიც არის. ხოდა ეს ყველაფერი მიუნიშნებს იმაზე, რომ ეს ციფრები რაც დაიწერა, რომ აი 75 მილიონი ხმა მიიღო, ახლა ობამა იყო დემოკრატების შორის ყველაზე პოპულარული პრეზიდენტი, მართლა პოპულარული იყო 2004-ში, როცა ბოდიში 2008-ში ეს და მან მიიღო 79 მილიონი ხმა.
ეხა ვერავის ვერ დააჯერებ შენ ამერიკაში, რომ ბაიდენმა მიიღო ობამაზე მეტი ხმა. იმიტომ რომ არ ეგრძნობოდა ეს ყველა ირიბი ინდიკატორი, სხვა რამეს მიუთითებდა, უფრო ტრამპისგან იყო სიტუაცია და ასე შემდეგ. ამიტომაც არ ჯერა შეერთებულ შტატებში მე ვნახე გამოკითხვა, რომლის მიხედვით 70%-ამდე ამერიკელებს არ ჯერათ, რომ არჩევნები ჩატარდეს ღია და სამართლიანად. რა და ეს დიდი პრობლემაა. დიდი პრობლემაა იმიტომ, რომ ამერიკის ბრენდი რა იყო, ამერიკის მისია რა იყო, ეს იყო თავისუფლების გავრცელება მსოფლიოში, ხო? დემოკრატიის თავისუფლების პრომოცია. და შეერთებულ შტატებში მეტნაკლებად კარგი არჩევნები ტარდებოდა და ეს იყო ედვარდ წმინდა ძროხა ორივე პარტიისთვის და მას არ ეხებოდნენ ასე. მაგრამ იყო ადრეც იყო სხვადასხვა შტატებში, აი ფილადელფიაში მაგალითად, პენსილვანიის დიდ ყველაზე დიდ ქალაქში, ხო? ყოველთვის იყო ბრალდებები, რომ რაღაცას ყალდება იქ ვიღაცამ რაღაცა ჩაყარან პარისულები, ეს სულ ყველა არჩევნებზე მახსოვს ბოლო 30 წლის განმავლობაში, მაგრამ ესეთ სისტემური არ ყოფილა. ამიტომ ძალიან ცუდი ზიანი მიადგა შეერთებული შტატების არჩევნების იმიჯს და ეს აუცილებლად იქონიებს გავლენას შეერთებული შტატების საგარეო პოლიტიკაზე სხვა ქვეყნებში. ამიტომ ნამდვილად არ იყო ეს კარგი. თავისუფალი არჩევნები, ეს დემოკრატია და მთელი ამბავი, ეს ყველაფერი არის ეგორი კაპიტალი და ახლა ამ კაპიტალს თუ გაფლანგო, მე მაშინ შეცვალო რაღაცა რიტორიკა, ხო? აი ეს ძალიან ავტორიტეტს არყევს, ძალიან ის პროცესები, რაც მიდის მანამდე, რაც იყო და შემდეგ, აი ფერატკანიანი ადამიანის პოლიციელის მიერ მოკვდინების შემდეგ ეს აქციები ამანად შეარყია, ეხა ეს არჩევნებიც დაემატა და ეს პრინციპში არ არის კარგი, ვთქვათ, ჩვენი ზოგადად არ არის კარგი ალბათ დემოკრატიისთვის. მე შესავალი რომ ჩავწერე იქ აღნიშნე, რომ ეს ცნობილი გამონათქვამი დემოკრატია არ არის მართვის იდეალური ფორმა, ალბათ ამაზე უკეთესი კაცობრიობას არ მოუგონებია და შეიძლება მართლაც შევიდა ჩიხში მართვის ეს ფორმა, იმიტომ რომ ფაქტია ეს ბზარები მას გაუჩნდა. და როგორც არ უნდა დამთავრდეს პროცესი და მე იმედი მაქვს რომ ამერიკული საზოგადოება მოერევა ამას, იმიტომ რომ დიდი გამოცდილება აქვს და სამის ადამიანური რესურსიც გაჩნდა და სხვა რესურსებით, მაგრამ ბზარი ყოველ შემთხვევაში ნამდვილად გაჩნდა უკვე ამ სისტემაში და აი ეს ბზარი რაც პირველად გაჩინა კორონავირუსმა, მე მგონი იმის გაგრძელება რაც ამერიკის შეერთებულ შტატებში ხდება და შეიძლება ჩვენ რაღაცა მართვის ახალი სისტემის მოფიქრება დასჭირდეს კაცობრიობას იმაზე უკეთესის ვიდრე დემოკრატია, იმიტომ რომ ამოწურა შეიძლება თავის შესაძლებლობებს. კარგი კომენტარია. ეს ახალი მართვის და ახალი ფორმატირების ახალი ვარიანტები პრინციპში ჩემს ხელთ არსებული ინფორმაციით უკვე მომზადებული აქვს და შეიძლება ძალიან მალე გაგვიჟღერონ კიდევაც. უნდა მივაქციოთ. მაგრამ ამაზე მე მგონი მომზადებული აქვს უარესი, მე ვლაპარაკობდი უკეთესზე უფრო. ჯერ არ ვიცით, აი მე მხედველობაში მაქვს ის მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის დამფუძნებლის პროფესორ კლაუს შვაბის საავტორო ასე ვთქვათ პროექტი დიადი გადათვირთვა, რომელიც გაჟღერებას აპირებენ ივნისში, 10 ივნისს. რა იქნება ეს დიადი გადათვირთვა, ამის შესახებ ძალიან ბევრიც არ იწერება, მაგრამ ნუ ისეთი კონსპირაციული თეორიები ჟღერდება და ბევრი ისეთი შიშის მონგურელიც კი. თუმცა თვითონ ნუ ყოველ შემთხვევაში თვითონ კლაუს შვაბი ეს ამბობს, რომ ლიბერალურმა კაპიტალიზმმა თავისთავად ამოწურა და არ გაამართლა. ამ დროს ჩვენ 30 წელია გვიმტკიცებენ, რომ ლიბერალური კაპიტალიზმი მაგარია და აშენდებითო და ვერ აშენდით. და კაპიტალიზმის რეფორმირებისკენ მოუწოდებს ეს ბატონი კლაუს შვაბი და რას გამოაცხადებენ, როგორ იქნება ივნისი არც ისე შორს არის, ნახევარწელიწადს ცოტა მეც მოვიტყოთ. თუმცა მე ვფიქრობ, რომ თუ ტრამპი დარჩება მეორე ვადით, კლაუს შვაბი და მისი მეგობრები შეცვლიან რაღაცე 4 წლით გადადიან. ანუ 4 წლით გადადებენ, კი ბატონო, ეს ახლა გლობალისტების და ეროვნული ასე პატრიოტული ძალების ხიშპი და დაპირისპირება არ არის ახალი, ეს ყოველთვის ხდებოდა.
ეს ხდებოდა მეოცე საუკუნის დასაწყისშიც, ამის ერთ-ერთი შედეგია ოქტომბრის სოციალისტური რევოლუცია, რომელიც რუსეთში გააკეთეს. ამის ეს დროშა, გლობალისტური დროშა ეჭირა ლევ ბრონშტეინს, ანუ ტროცკის. და ეს დღევანდელი გლობალისტური იდეოლოგია რა არის საბოლოო ჯამში? ეს არის ხელოვნურად გამოყვანილი ჰიბრიდი რამდენიმე იდეოლოგიის ნაჯვარი: ტროცკიზმის, მარქსიზმის, მაოიზმის და კარლ პოპერის, აი სოროსის მასწავლებლის კარლ პოპერის ნეოლიბერალიზმის სინთეზია ეს. Ну, ამითი უნდათ, რომ ეს იდეოლოგია იმისთვის ჭირდებათ, რომ ეს უმარტივებს მართვის მოდელს, ეს ქსაქსავს საზოგადოება, საზოგადოება როგორც ერთიანი ვერ გამოდის, ხდება მისი სეგმენტაცია ცალკეული იდენტობებით, უმცირესობებით. და აი ეს არის დაყავი და იბატონეს პრინციპის მოქმედებს გარკვეულწილად ამ შემთხვევაში, ხო? პლუს ამას ის ფორს მაჟორი, რასაც ეს პანდემია ქვია და პანდემიის სახელით ბევრი კაცობრიობისთვის სასიკეთო ბრჭყალებში რეფორმის ჩატარება არის თეორიულად შესაძლებელი. თუმცა ამ სამყაროსაც, ბუნებასაც განვითარების პროცესს ზოგადად აქვს თავისი კანონები და პრინციპები და აქაც ძლიერი იმარჯვებს და აქ არ არის ლაპარაკი მხოლოდ ფიზიკურ სიძლიერეზე და შესაბამისად ეს ჭიდილიც და არ არის ცივი, იმიტომ რომ ჭიდილი დაპირისპირება განვითარების საწინდარია და ამდენად ამ ჭიდილშიც ამ ეტაპზე გაიმარჯვებს ის, ვინც იქნება ძლიერი და დამარცხდება ის, ვინც იქნება სუსტი. ეს ახლა ჩვენ თითოეულის ინდივიდუალური არჩევანია. რა არის მასთან, რომელი იდეოლოგია არის მასთან ახლა, იმიტომ რომ მართვა მე ანუ ძალიან ისე მე აპოკალიპტურად არ უყურებ ამ მოვლენებს, იმიტომ რომ გასაგებია მართვა უფრო გაიოლდება და ძალიან ბევრი მდიდარი ადამიანი დაგროვდა და ძალიან ბევრი არა, ძალიან ცოტა ძალიან მდიდარი ადამიანი დაგროვდა ხომ სოფლიოში და სასწაულებრივ ბუნებრივია რომ მათ უნდათ უფრო იოლათ მართონ დანარჩენ ენები, მაგრამ დანარჩენებისთვის არავის არ წარმოქმნებია უფლება, რომ თავისი არჩევანი გააკეთოს მიმართულებით და რომელი იდეოლოგიის სასარგებლოდ, იმიტომ მე ასე არ უყურებ ასე მექანიკურად, რომ რაღაცა 20 კაცი ან 50 კაცი მოილაპარაკებს. დანარჩენები ნახირი ხო არო არ თარა მოილაპარაკებს, კი ბატონო იშოვესმა დიდი ფული აქვს, გავლენები არ არის პრობლემა, ასევე შეიძლება ერთხელაც დაკარგონ ეს დიდი ფული. და მე მაინც ვფიქრობ, უფრო ოპტიმისტი ვარ, ფიქრობ, რომ ვინც ძლიერია, ბუნების კანონია, ძლიერი იმარჯვებს, იქნებიან ძლიერები ამ ეტაპზე, გაიმარჯვებს, მაგრამ მარადიული სიძლიერეც არ არსებობს. ანუ არ მინდა რომ მე ვგვარად ისე ვთქვა, დავაშინოთ მაყურებელი, მაგრამ რასაც მე ახლა ვამბობ, აბსოლუტურად გულწრფელად ვამბობ და მანამდე სანამ ეს 10 ივნის იტყვიან არ იტყვიან და რა გეგმა აქვს და როგორ აპირებენ ახლებურ მეთოდს, როგორც ისინი ფიქრობენ, არის უნდა დასრულდეს ამერიკის შეერთებული შტატების არჩევნები, ანუ შედეგი უნდა გავიგოთ. თქვენ როგორ ფიქრობთ, დეკემბრისთვის მოასწრებენ ამას თუ შეიძლება ამ ვადასაც გასცდეს საბოლოო შედეგის დადგენა? მე გეთანხმებით აბსოლუტურად თქვენს მსჯელობაში, რაც ახლა ბრძანეთ, იმარჯვებს ძლიერი. ესე რომ არ იყოს, ახლა მაგალითად დღევანდელი ზღვარგამყოფი და ყველაზე მნიშვნელოვანი ბრძოლა მიმდინარეობს სწორედ ამერიკის შეერთებულ შტატებში. მე შორს ვარ იმ აზრისკენ, რომ ახლა ტრამპი საკუთრივ ჩვენი ქვეყნისთვის, საქართველოსთვის რაღაც პანაცეა და ოქროს კოშკებს არ ველოდები, მაგრამ ტრამპი იქნება განსაზღვრელი და ბევრ ხიფათს და ხათაბალას აგვარიდებს, არამარტო საქართველოს, არამედ გლობალურად. იქაც ახლა მეორე ტრამპის ოპონენტებს რომ არ უჭირდეთ სკავს ნაბიჯებზე ხომ არ წავიდოდნენ, ესეც ხადია რა, იმიტომ რომ ნუ ფაქტიურად თავზე ხელაღებული კომბინაციებია ჩატარებული, რასაც ჩვენ უყურებთ, ეს დინებავთ ეს ხმის მიცემის მანქანების სისტემა, რომელიც 30 შტატში განთავსებული და უკვე მილიონობით ხმაზე შეიძლება საუბარი და საუბრობს ამას ტრამპი და ნუ საკმაოდ თავხედურად არის ყველაფერი გაკეთებული, თან ისე რომ არ დამალეს ახლა 150 წლის ამორჩეველი რომ მივადა ხმას მიცემს, ნუ კითხვის ნიშნები ხონდა გაგვისტეს რა, 1800 წელს დაბადებული ადამიანები და ასე შემდეგ, 1800-იანებში დაბადებული. ასეთი 10000-ზე მეტია მაგალითად მიჩიგანში, პენსილვანიაში 14000 ნახეს მოტარისული და ასე. მოკლედ მეორე ბანაკსაც უჭირს, არ არის ეგრე მთლად მარტივად საქმე და საკმაოდ შეშინებული არიან, განსაკუთრებით შეშინებული არიან მას შემდეგ, რაც ტრამპმა გადააყენა თავდაცვის მინისტრი. თავდაცვის მინისტრი და მოიყვანა ვინ? მოიყვანა ბატონი მილერი, კრისტოფერ მილერი, რომელიც არის
ანტიტერორისტული ცენტრის ხელმძღვანელი იყო პენტაგონის. ანტიტერორისტული ცენტრი კი ანტიტერორისტული საქმიანობა გვესმოდეს, რომ უნდა გულისხმობს კონსპირაციული ქსელების, ურბანულ ბრძოლების გამოცდილებას და ამ ყველაფერს, ანუ სულ სხვანაირი სამხედრო ფუნქციის ადამიანი დააყენა. გარდა ამისა, დააწინაურა გენერალი ტატა. ენტონი ტატა არის გენერალი, ბრიგადის გენერალი, რომელიც დაინიშნა მოვალეობის შემსრულებლად თავდაცვის მინისტრის თანაშემწედ პოლიტიკის დარგში და გენერალი ტატა პირდაპირ გამოდიოდა ყოველთვის და ურტყამდა ეგრეთ წოდებულ საიდუმლო სახელმწიფოს Deep State-ს და მათ შორის სადაზვერვო სამსახურებს ამერიკის შეერთებული შტატების იმისთვის, რასაც ისინი ტრამპს უწყობდნენ. Ну, это генерал Татас განცხადები. Амитом их ситуация кванзе მიმდინარეობს кванзის გასთან ახლოვდება, ასე ვთქვათ. Тогда, რასაც მეკითხებით, რომ აი დროში რამდენად გაიწელება 8 დეკემბრამდე უნდა გაირჩიოს სასამართლო, თუ სასამართლო ვერ მოახერხებს, მე უკვე კონგრესი ერთვება საქმეში და კონგრესი გადაწყვეტს. კონგრესი გადაწყვეტს, როგორ აირჩიოს პრეზიდენტს და იქ ვისწავს უმრავლესობა უკვე ამაზე ვისაუბრეთ. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ დღეს ვფიქრობ და ესეც არის, რომ შეერთებულ შტატებში მიმდინარეობს ორი დონის ომი, მინიმუმ ორი დონის ომი, ერთი ღია, რომელსაც ჩვენ უყურებთ და მეორე ხალიჩის ქვეშ, რომელსაც ჩვენ არ უყურებთ და ის საერთოდ დაუნდობელი ომია. ის ძამსკების განმავლობაში ბევრი ადამიანი დაიღუპა, ბევრი მეცნიერი დაიღუპა, ბევრი ჯაშუშიც დაიღუპა, მათ შორის რამდენიმე ქვეყნის და ამას წლები დაჭირდება ალბათ, რომ საიდუმლო გრიფი მოეხსნას ამ მასალებს და გავიგოთ ჩვენ რეალურად რა ხდებოდა. ხო, თუმცა როცა გავიგებთ უკვე ამას, მოვლენებზე ზემოქმედების საშუალება არ ექნება. ძალიან დიდი მადლობა ირაკლი, ძალიან დიდი მადლობა ჩემს მაყურებელს, გამოთქვით აზრი თქვენს, რომ აზრი უნდა გამოთქვათ კორექტულად, წინამდებ შემთხვევაში კომენტარს წავშლი, მომავალ შეხვედრამდე.